Vamos a ver que me compré. აბა როგორ ღეთ მეგობრებო, გეკითხებათ ჩემი ბაი. აბა, კითხე კარგად. აბა როგორ ღეთ მეგობრებო? კითხე, აბა კითხე კიდე კარგად, გარკვევით. მიდი, მიდი. როგორ ღეთ მეგობრებო? იქ შეხედე დედიკო იქ. როგორ ხარ მეგობრებო? როგორ ხარ მეგობრებო? ხომ კარგად ხარ? არა. არ არიან კარგად? არა. დედო. იმიტომ. ჯერ არ შემოგვერთებიან, არავინ არ არის ჯერ რომელიც უყურებს ჩვენ. ხო. ჩვენს ლაივს. რო შემოგვირდებიან, გვეტყვიან ალბათ. აბა ესენი არ არის. ესენი მარტო ჩვენ ვართ. ხო, გვალებია მარტო. არ არის გვალები. და იო. აი შემოგვიეთნენ. აბა მიდი კითხე, როგორ ხართ მეგობრებო? როგორ ხართ მეგობრებო? როგორ ხართ მეგობრებო? კარგად. ჩემი ბაია იძინებს ახლა და ჩვენ ჩავთოთ ჩენელი. ხო? ეი, ან კარგადო. რატო? გასაგებია. ნახეთ არის ჯენგაბიან მომოქცა. როგორ ხართ საყვარლებო? ჩვენ კარგად ვართ. ჩვენც კარგად ვართ. მიუხედავად იმისა, რომ ბატონები გვყავს ჩვენ სახლში. ჩამოვლა აქვთ ახლა ბიჭზე სტუმრენ, მერე გოგოს. ახლა გოგოს და მე მგონი ჩემს ბიჭსაც ახლა სიცხე აქვს ცოტა და ჩავა. მოდი. დედა მიყვარს. დედა მიყვარს, მიყვარს, შენი პეჭიჭულები. ფრთხილად დედიკო მიკროფონია უკვე და ფრთხილად, ხო? ახლა დავიწყოთ. ახლა მომისმინე, რას ველაპარაკები, კარგი? ახლა შენც მომისმინე, ოკეი? კარგი. ლაივში ვართ. მეგობრებო, უნდა მოგესალმოთ დღეს. დღეს გვექნება ჩვენ. მე გაღა. დიდი გავაღო. ძის ყველელი ხედი დიკო. აჰ, მოდი. ე გაღა. ხო. რა გავაღო? პირი გავაღო? აა, რო ვაღებ, მე ისახტება ხოლმე, ხო? ხო. დიამა შენს. აა. აბა გაღჩქალა. დაჟენჩქალა. მოიცა ერთი წუთი დედიკო. ეს მიკროფონი აქეთ გადავიდა. როგორ არის მიკროფონი? აბა როგორ ხარ? ეს ვინ არის? ეს ვინ არის? ვინ? ეს. სტუმრები არიან დედიკო. ეს თუმდი ეს არის. აი მის წელს ხა ბატონების გზამ. მადლობა. იხაროს.
დღეს მინდოდა რომ ჩართულიყავით უცხო პლანეტელებთან, მაგრამ მე მგონი არ გამოგვივა დღეს. არა რა გავხდი? არა. ანუ ეხლა ნახე ჩემი შიმშილი 25-ში და 26-ში გრძელდება. ჩვენ ხო შევთან ხვდით. ესე იგი, წინა კვირაში ვიმარხულე 4, იმიტომ რომ განვითარება და ეხლა 25-ში და 26-ში შიმშილობ. მე იმის იქით კვირას კიდე 20 ხო, ნუ ერთი კვირის მერე 3 დღე ვიმარხულებ და ესე გაგრძელდება 40 დღემდე. ხო, ძალიან საყვარელი ბავშვები მყავს, იმ დღეს უყურებდი და ესე იგი ვფიქრობდი რა, ესეთი საყვარელი ბავშვები განა იმიტომ რომ ჩემები არიან, რაღაც სხვანაირები არიან რა. აი მადლობას უხდიდი ღმერთს რომ მეთქვი აი ესეთი ლამაზი ბავშვები როგორ უნდა გაჩდნენ ამ დედამიწაზე, როგორ ჩდებიან, როგორ ჩდებიან. ეხლა რა მინდოდა მეგობრებო დღეს თქვენთვის წამეკითხა რა. დაახლოებით იქნება ესე გადავახტები დროს, უფრო სწორად 2000 წლის ჩანაწერებს წგიკითხავთ დღეს ჩემსას რა. და 1 მოკლე ჩანა არ გამიმახვილებია მე ყურადღება, მაგრამ ზუსტად დაემთხვა რომ მე 11 თვე არის 2001 წელს დამიწერია ეს რა. ესე იგი 13 წლის წინ. ერთი წუთი ჩუმად დედიკოლა. ითიშება. ამ დროს ვარ, ესე იგი 2001 წელს ვარ, რამდენი წლის? 85 წლიანი ვარ. გამოვითვალოთ, აბა. ხო? 1 2 3 4 16 წლის? არა, რა 16 წლის. ხო, 16 წლის ვარ. 16 წლის ასაკში დამიწერია ეს. 8 9 აი 2 3 5 6 7 8 9 ეხლა მომისმინე ხო დედიკო, რაღაც უნდა წავიკითხო.
ეხლა თუ ისმის და რომ დავაკაბადონე მეგობრებო, ხო? არ გამო Trump. Რა დაინახა მან სარკეში? თუ ქონია გამოცდილება სარკეში რო დაინახა სხვა რაღაც და რასაც იმას სულს და არ ქმევს მერე. ცოტა ის საზროვნო რაღაცა არის, ახლა ესაც წაგიკითხეთ და ერთად ვიაზროვნოთ რა. ანუ მე არ მინდა რომ ყველაფერი ესე ყველაფერი პირდაპირ გითხრათ. ჩიჩია. აღარ არის მე მგონი. აღარ არის შენ. ხო და ეს განათება არ მომწონს მეგობრებო. აი
ნაფილანდები, ესე უფრო კარგად ჩვენ ვარ. აბა თქვენი აზრით რა დაინახა მან? არ მელაპარაკებით თუ არ გესმით ხმა, თუ რა ხდება? მარინა მეტრეველი წერს. დაინახა თავისში მატერიალური. კიდე ხრა დაიძინე დედიკო ხომ? დაინახა თავისში მატერიალური მე რომელთანაც თავი ქონდა. მატერიალური მე რომელთანაც თავი ქონდა გაიგივებული. არა, მაგას ყოველდღიურად ხედავდა. ანუ მაგას ყოველდღიურად ხედავ სარკეში. არის მოდა? რატო არის მის ხა? მაგრამ ები კარგები. ამას მთლიანად მოვაზრობ. ეხლა უკეთესად ისმის? მე მგონი ეხლა უფრო უკეთესად ისმის, ხომ? მოკლედ, ვერსია იყო ესეთი, რა დაინახა სარკეში მან. მარინამ დაწერა, რომ დაინახა თავისი მატერიალური მე, რომელთანაც თავი ქონდა გაიგივებული. რასაც ვერ დავეთანხმე, იმიტომ რომ მან ამას ყოველდღიურად ხედავდა ის. მან დაინახა სუსხარა. ანუ, ნახეთ, საინტერესო ის არის, რომ მან დაინახა ის, რასაც დაარქვა, სულ სხვა სახელი დაარქვა რა. და ისეთი სახელი დაარქვა, რომ ეს სახელი, ეს სიტყვა არ არსებობს. ანუ არ არსებობს, ახალი სიტყვა გამოიგონა. და ეხლა მე რა მინდა ამით თქვა, ვიცით, რომ აი ძალიან საინტერესო დამთხვევა არის. აი ეხლა ჩემთვის მაგალითად რომ ნახე, რომ ეს არის ზუსტად 13 წლის წინ დაწერილი, ხომ? ჩემთვის არის ძალიან საინტერესო დამთხვევა. იმიტომ რომ მე როცა ავირჩიე ეს გვერდი, არ დავაკვირდი, როდის არის დაწერილი.
გუშინ მქონდა საუბარი მე ლილითზე, ხო? აი ჩვენ ვისაუბრეთ ლილითთან დაკავშირებით. ვინ არის ლილითი, რა გააკეთა მან? როდესაც ის შორდება ადამს, მისი სიტყვები იმდენად ახლოს არის ღმერთთან, რომ გამოთქვას რაღაც სიტყვას, შეესხმება ფრთები და გაფრინდება. ანუ ანგელოზად გადაიქცევა რა. ხო და ეს იმას ნიშნავს, მეგობრებო, რომ ადამი ვეღარ ვითარდებოდა გესმით? ადამი ლილითს, ადამი ვეღარ ვითარდებოდა. მოინდომა ლილითის დაკნინება რაღაც შემთხვევაში, რომ მას დაქვემდებარებოდა, ლილითმა უთხრა, რომ ეგრე არ გამოვა და საბოლოო ჯამში ადამა გაუჯაზა, რის შედეგადაც ლილითმა ჰოპ ჰოპ თქვა ესე რაღაც სიტყვები და გადაიქცა ანგელოზად და გაფრინდა. ეხლა რო დავაკავშიროთ, ეხლა ეს რო დავაკავშიროთ ამ ნაწარმოებთან, ხო, პირდაპირ კავშირშია რა. პირდაპირ კავშირშია. ჩაიხედა სარკეში, ნახა რომ ის ის ადამიანი აღარ არის, რომელიც იყო აქამდე და გაუკვირდა და ინანა, რომ რა აქამდე ვერ ხედავდი მიამას. წავიკითხე, რადგან არ გამიგია, გვიან შემოგიერთდით. გინდა დავდო? აი მოიცადეთ, ამას დავდებთან და თქვენ შეგიძლიათ წაიკითხოთ, ვინც ახლიდან შემომიერთდებით. რაზეა საუბარი, ხო უნდა ვიცოდეთ. მოკლედ ერთი სიტყვით ამ პატარა ნოველაზე არის საუბარი. ნოველა ქვია თუ რა ქვია, მოთხრობა, ჩანაწერი, რა ვიცი, რაც გინდა ის დაარქვით. ხო და საქმე რაშია, იცით მეგობრებო? გუშინ მომაწოდეს კიდევ ინფორმაცია ლილითთან დაკავშირებით, რა, ვინ არის ლილითი. ლილითი არის, ეს ასტროლოგიიდან რო გამოვრიცხოთ, ახლა ასტროლოგიური მას არ დავიწყებ, ლილითი არის შავი მთვარედ აღნიშნული ასტროლოგიაში და ეს გამოითვლება და ასე შემდეგ. მაგას მოვაშორებ მაგ მხარეს, უშუალოდ ლილითზე ვილაპარაკოთ ჩვენ, რა. ლილითი არის, ესე იგი, არსება, რომელიც ადამიანს, ანუ მკაცრი და სამართლიანი. ესე იგი, ის არის როგორც მოყვარე, ისე მოძულე. მოყვარე და მოძულე. ანუ მას ორივე მხარე ძალიან კარგად განვითარებული აქვს და ის შენ ჩაგახედებს სარკეში რა. და სარკეში ჩაგახედებს და რასაც მასში დაინახა, ვის ხარ შენ? დაინახა მასში დემონს, ის შენ ხარ. დაინახა მასში ანგელოს, ის შენ ხარ. გესმის, ლილითის თვისება არის ეს, რომ შენ უყურებ ლილითს და ის იმდენად ცარიელია თავისი ამბიციებისგან და იმდენად სამართლიანია, რომ შენ გახედებ, ანუ შენ განახებს შენ სრულ სახეს. აქედან გამომდინარე, მე გაოგნებული ვარ ეხა ამ დამთხვევით რა, როგორ დაემთხვა ეს სარკეში ჩახედვა, სიტყვა, ახალი სიტყვის გამოგონება, დაარქვა სახელი, დაარქვა იმ რაღაცას, რაც ჯერ არ იყო მანამდე, არ უნახავს, არ გაიგო, არ დაენახა, ხო? არ ენახა. ტუჩები მიშლება და წყალს დავლევ. ავკარგიანი, ხო, მაგას ავკარგიანი ქვია, ეგ სიტყვა სულ მივარდება თავიდან. ხანძულული, ხანყვარული, ესე იტყოდა ხოლმე ბებია ჩემი. ავკარგიანი. ხო და ეს ავკარგიანი ლილითი ბოროტმა სულებმა მოიძულეს და ანგელოზებმა შეიყვარეს, იმიტომ რომ ანგელოზი თავისთავად ხედავს შიგნით და ბოროტი თავისთავად ხედავს და საერთოდ არ მოსწონს და არ ევასება თავისი თავის დანახვა ბოროტს სარკეში. სარკის ეშინია ბოროტს, ანუ გადატანით მნიშვნელობით რა, სარკეში ჩახედვის ან თავისთავის დანახვის ეშინია ბოროტს. ამიტომ არის ის დაბალ ვიბრაციული.
ეს არ იყო ბიბლიური ადამ და ევას თვალის ახელაო, თან ანუ პირდაპირ დაკონკრეტებული აქვს რა მწერალს. მოდი მესამე პირში ვილაპარაკებ ჩემ თავზე რა, ისე რომ ძალიან ამბიციურად არ ჩათვალოთ. ეს არ იყო ბიბლიური ადამ და ევას თვალის ახელა, თან აკონკრეტებს. გესმით? ეს უფრო რაღაც სხვა იყო, რასაც ყველა ვერ შეძლებს. და ამიტომ არის რა, ადამმა ვერ შეძლო ანგელოზად გადაქცევა, ლილითმა შეძლო ანგელოზად გადაქცევა, ფრთები გამოესხა პირდაპირ რა, ფრთები გამოესხა ამ სიტყვის გამოთქმის შემდეგ. და რომ დაარქვა მწერალმა, ანუ რომ დავარქვი მე 16 წლის ასაკში აი ამ რაღაცა ტრანსფორმაციას იმასული, ხო? საინტერესო არის რომ იმასულში დევს პირდაპირი ანუ მოთხრობითი კი არა და ნახეთ, თითქოს გრამატიკული შეცდომა არის იმასულს, ესე უნდა ერქვა. იმასულს დავარქმევო, გესმის? მაგრამ იმასულს დავარქმევო, აი როგორ ახსნა არ ვიცი რა, როგორ გითხრათ, ახსნა მინდა და ვერ ხსნი. აი მაგალითად ვეცდები. იმ ასულს დავარქმევ, ხო? მე ამას დავარქმევ იმ ასულს. ესე იგი, აქ არის პირდაპირ ნიშნულობით აღწერილი, რომ ვიღაც ასულზე არის საუბარი. ანუ ანის სულზე, ნახეთ? ასულზე, იმ ასულზე. ვინ იმ ასულზე? საინტერესოა, ხო? ეხლა მე მართალი გითხრათ, 16 წლის ასაკში სახარება არ მქონდა წაკითხული. არც ლინიტის შესახებ ვიცოდი და არც საერთოდ არაფერი. ეს არის აბსოლუტურად ინტუიციური გადმოცემა, რაც მე მაშინ დავწერე. ეს იყო პირდაპირ კავშირში სამყაროსთან, რაც მაწერინებდა მე, გესმით? და რაც მაწერინებდა, იმაში ინფორმაცია იყო. აი მაგალითად მე რომ ვიყავი ერეკლე შონიასთან, მან ესეთი რაღაც მითხრა რა, შენ შემოქმედი ხარ და რასაც ხატავ და რასაც წერ, აქედან 80% არის ინფორმაცია ზეციური ძალებიდან, დანარჩენი არის ფანტაზია. ანუ ხვდებით, რომ აქ დევს 80% ინფორმაცია და დანარჩენი არის ჩემი ფანტაზია და რაღაც შემოქმედებითი. აქედან გამომდინარე, ხო? მე ვიტყოდი, რომ ზუსტად 13 წლის წინ, აი ზუსტად 13 წლის წინ 2001 წლის 22 ნოემბერს დაწერილი ეს საინტერესოა მოთხრობა, დღეს რომ მომინდა ამის საკითხვა, ეს არ არის შემთხვევა და არც დამთხვევა და არც დაგეგმვა. ეს არ იყო დაგეგმილი, მეგობრებო, ეს მოხდა ესე. ეს უნდა გამოსულიყო ეს ინფორმაცია ზუსტად 13 წლის ასაკში უნდა დამეწერა და ზუსტად 13 წლის ასაკის მერე ეს უნდა განმეხილა. ხვდებით? აქ დროისა და სივრცის მიღმა ვართ. ჩვენ ვართ აქ მეხუთე განზომილებიდან ვსაუბრობთ რა. ეხლა ხუთი ადამიანი მიყურებს. მეხუთე განზომილებიდან რომ ვსაუბრობთ, ეს იმას ნიშნავს, რომ შენ გაქვს უმაგრესი მეხსიერება, რომელიც არ გავიწყდება, რატომ დაწერე ეხლა, ხო? შეიძლება 13 წელი გავიდა მას მერე, ხო? 13? რა 13, კაცო? რეებს ლაპარაკობ, უფრო მეტი. ოცდასამი, რა 13, ხალხო? არასწორად გამოვითვალე. 2011 ჩავთვალე. 23 წელი გავიდა მას მერე. 23 წლის ასაკში, 23 წლის განმავლობაში, ხო შეიძლება დაგავიწყდეს, რატო დაწერე ეს რა? აღა რა, რა იცი, ეს ჩემი ნაწერები ყოველდღურად კითხულობდი და რაღაცა ლიტერატურულ საღამოებს ვაწყობდი, მაგრამ არ დამვიწყებია. მე არ დამვიწყებია, რატომ დავწერე ეს პატარა ჩანაწერი. ერთი უნდა ვნახო მაშინ თვარე რა როგორ იდგა. სად და როგორ იდგა. ხო და
კიდევ ძალიან საინტერესო რაღაცა მაქვს მე ლილითთან დაკავშირებით და არა რა, არა, უნდა გადავიღო ის ფილმი რა, შანსი არ არის, მაგრამ მაგ ფილმისთვის რომ გადავიღო, ჯერ მზად არ არის საზოგადოება. მაგ ფილმს გადავიღებ ალბათ მაშინ, როცა მზად იქნება, თორემ ახლა ეს ფილმი რომ გადავიღო, მე ხალხი ვერაფერს ვერ გაიგებს საერთოდ და იტყვის ეს რა გადაიღო, მაგრამ ყველაფერს ხო დროის დამთხვევა უნდა რა. ანუ საჭირო შემთხვევაში, საჭირო მომენტში საჭირო სიტყვა უნდა თქვა. შენ თუ 10 წლით ადრე საჭირო სიტყვას იტყვი, ვერავინ ვერაფერს ვერ გაიგებს და ეს სიტყვაც გაიფანტება. ასე რომ მნიშვნელოვანია ერთი რაღაც რა. დრო და სივრცე და სინქრონი უნდა შეძლო ამის დანახვა, როდის და სად როგორ ხდება. უნდა შეგეძლოს მოთმინება, ატანა, ატანა ძალიან მნიშვნელოვანია, ატანა. უნდა ავარჯიშო გული, გულის ენერგეტიკული ველი, ენერგი. უკაცრავად. მოკლედ ერთი სიტყვით, თქვენ რას ფიქრობთ, რა დაინახა ამ ადამიანმა სარკეში? რა დაინახა ამ ადამიანმა სარკეში, რასაც დაარქვა იმასული და რის გამოც ინანა და რის გამოც კი არ ინანა, რომ აქამდე არ ხედავდა ამას, იმის გამო ინანა, რატომ ინანა? აბა რა იყო სანანებელი იქ? და ბოლოში როგორ მთავრდება, ეს არ იყო ადამ და ევას მიერ გამოფხიზლება, ეს იყო სხვანაირი გამოფხიზლება. და ამბობს ბოლოში, რომ ეს იმდენად უბრალო რაღაცა არის, რომ შორს უნდა გახვიდე, რომ ძალიან ახლოს არ იყო ამასთან, შორს უნდა გახვიდე, რომ დაინახო რას რაღაცა, რაღაცა უნდა დაინახო რა. და ამისათვის საჭიროა შენი თავიდან შორს გახვიდე. გესმით? მოიცადე როგორ წერია. მასთან ისე ახლოს ვართ, რომ საჭიროა მისგან ძალიან შორს გასვლა, დანახვა რო შევძლოთ. აი ეს თქვა მან, რაც იმას მერე რასაც დაინახავს ის სარკეში. რა სიშორეზია საუბარი, ანუ რა ახლოს ყოფნასა და რა სიშორეზია საუბარი რა? თუ იცით. ანუ თუ დაკვირვები ხართ თქვენ თავ სარკეში და თუ გიმუშავიათ იმაზე, რომ თქვენ როცა იყურებით სარკეში, თქვენ თავს კი არ უყუროთ. ის დაინახოთ, ვინც იქ არის. გააქვთ ეს გაკეთებული ამის აზროვნება? გიფიქრიათ ამაზე ოდესმე? დღეს რაღაც ლაპარაკი მიჭირს, მე მგონი. გასხივოსნება მოდის თავში. ჩემი აზრით სათქმელი უნდა ითქვას, იმიტომ რომ ის, ვინც ეხლა ვარ, ეხლა ვერ გაიგებს, ვერც 10 წლის მერე ვერ გაიგებს. გაიგებს. ძალიან ბევრ ამას გაიგებენ მალე. იცით რატომ? მე გეტყვით რატომ გაიგებენ. მოდი ეხლა ამას გავთიშავ. რატომ გაიგებენ გეტყვით რა და რატომ იყო საზოგადოება ასეთ ბურუსში მოცული დღემდე? და რატომ გაიგებს კაცობრიობა 8 წლის მერე ძალიან ბევრ რამეს, ვიდრე დღეს ესმის? აი ამაზე ვილაპარაკებ ახლა რა. კაცობრიობა იყო დაჭერილი გალიაში. მას ჰქონდა ძალიან დიდი ბურუსით შეპყრობილი, ესე იგი ბოროტ ძალებს ყავდათ ადამიანები დამონებული, დიდ ბურუს შეამყოფებდნენ და მათ არ აძლევდნენ იმის საშუალებას, რომ თავისი ჩარჩოებიდან გამოსულიყვნენ, აი ამ დიდი ბურუსიდან გამოსულიყვნენ რა. მაგრამ ზეციური ძალების ჩარევით
მოხდა ისე, რომ ეს დრო დასრულდა. ბოროტმა ძალებმა დაკარგეს თავისი ჯადოსნური, აი ეს რაღაც ჯადოქრობა, რითიც ადამიანებს აბნელებდნენ. მათ, აი ეხლა ნახავთ, თანდათან დღითი დღე ყველაფერი წაერთმევათ, რაც დღემდე ქონდათ. ილუზიებში ამყოფებდნენ ადამიანებს და აი დღემდე ტყუილებს უყვებოდნენ ადამიანებს. დღითი დღე, წუთ და წუთ, წამ და წამ წაერთმევათ. გესმით? ერთმევათ, უკვე წაერთმევათ მომავალში. ერთმევათ უკვე. სინათლე შემოდის უფრო მეტი და მეტი. ადამიანები, რომლებიც ბურუსში იყვნენ და რომლებიც ახლა გამოდიან, ჯერ ჭიდილში არიან, ჯერ არ უნდათ იმ ძველის დავიწყება, იმიტომ რომ კომფორტში იყვნენ. ანუ კომფორტშიც არ იყვნენ, მიჩვეულები იყვნენ ამ ყველაფერს. და რაღაცა სიახლე როცა შემოდის, ყოველთვის პროტესტი უჩდება იმის მიმართ ადამიანს, რომელიც მიეჩვია ჭაობში ჯდომას, რა. ეფი ეთო წეს, მე მაქვს გაკეთებული პირველად 13 წლის ასაკში მომივიდა, რამაც ძალიან შემაშინა, ხო? ოქრომელი ძტყვილა არ ქვია შენ. ხო, ანუ სერიოზული გვარი გაქვს რა, თუ გვარს დაუკვირდები. და ეხლაც რამდენჯერაც მიცდია რაღაცა მაყოვნებს მაშინებს. სხვათა შორის შეიძლება დაიკარგო კიდევაც და ამიტომ ფრთხილად იყავი. ანუ შენ იმ ხელაზე უნდა ქონდეს გავარჯიშებული შენი მე, ანუ შენი სტაბილური შიშებისგან დაცლილი უნდა იყო რა. თუ შიშებში ხარ, თუ ოდნავ შიშები გაქვს, შეიძლება იმ სარკემ გადაკლაპოს. ანუ როგორ გადაკლაპოს, იცი ახლა ფიზიკურად კი არა, ცნობიერში იმდენად იმდენი ისეთი რაღაცა გაგიხსნას, რომ იქ ჩაქტოვოს რა და იქიდან ვეღარ გამოხვიდე. ეს ძალიან საშიშია, სხვათა შორის სარკესთან მუშაობა ძალიან საშიშია, განსაკუთრებით როდესაც სავსემთვარიანობა არის ხოლმე. თქვენ არ უნდა დაკარგოთ თქვენი თავი. ანუ სარკეში რო ჩაიხედები და იმას რო დაინახავ იქ ვინც დგას და შენს თავს და მას, რომ უკვე აი ამ ცნობიერებაში რო ხარ ასული, რომ შენ სხვა ხარ და ის სხვა არის, და ეს როგორ დონეზე ჩანს, იცი? როგორ დონეზე ჩდება, რომ აი შენს წინაში წარდგება სულ სხვა პიროვნება რა, და იმ სხვა პიროვნებამ შენ ვერ უნდა მოგერიოს. შენ თუ შიშები გაქვს ჯერ კიდევ, ის გადაკლავავს შენ, ის ჩაგიჭერს თავის თავში და შეიძლება სულ გარეკო. გესმის? ანუ სულ გარეკვა ნიშნავს იმას, რომ ადამიანები თუ გაგიგეთ, აი ესე რომ დადიან და რაღაცებს ლაპარაკობენ, რაღაცებს, ანუ თავის თავთან არ არიან, სადღაც არიან, ვერც გაიგებრას ლაპარაკობენ, აი ესე, ანუ ხვდებით ხომ? ის უკვე დაიკარგა, წაართვა მას, გესმის? იმან წაართვა, იმ ასულმა წაართვა, აი რაც დავარქვი იმ ასულს, თავისი მე წაართვა და შო იმას ვეღარ ასულს ვეღარ დაუბრუნებ თავის მეს. ამიტომ საშიშია სარკეში მუშაობა. ხო, ანუ ფრთხილად, ანუ ნახე, თუ მოთხოვნილება გაქვს, თუ ზეციური ძალები ერევიან და გეუბნებიან ახლა შენ მზად ხარ მაგისთვის, მაშინ შენ იგრძნობა მას გააკეთებ. მაგრამ თუ არ გაქვს მოთხოვნილება და შენ ძალით აკეთებ მაინც, ხო, ფრთხილად იყავი, შეიძლება წაგართვას შენი თავი და შო. ხო, ეხლა ნახე, ბურუსში როდესაც ამყოფებდნენ ადამიანებს, გავაგრძელოთ, მათ უკვე აღარ ძალუცდ, როგორც უკვე ვთქვით, ლუციფერი გადავიდა უკვე მამის სამსახურში. ანუ ლუციფერი არის ანგელოზი, ანგელიოსი, რომელიც ღმერთმა ჩამოაგდო ზეციდან, ანუ დაბალ ვიბრაციებში ჩააგდო. დაბალი ვიბრაციული არსება, რომელიც ვთქვათ, ღმერთს ეუბნება, რომ თან ყველაზე ძლიერია, იცოდეთ რა, ლუციფერი. ლუციფერი არის ერთ-ერთი ანგელოზი, რომელიც ღმერთს თვალს უსწორებს, ეს იცოდეთ. და როდესაც ლუციფერი შენ გამოსცემს გიტარებს, მას აქვს ღმერთისგან ნებადართული, ის არაკეთებს თავისი ნებით. ის აკეთებს მხოლოდ მამისგან ნების დართვით. და ლუციფერი, როდესაც შენთან
მუშაობს, ხო? და ღმერთს ეუბნება რა, რომ ნახე, შემიძლია შენ წაგართვა ყველა სული. მაგრამ ღმერთმა იცის, რომ ის ვერ წაართმევს მას ყველა სულს და ამიტომ ნებას რთავს, რომ ადამიანები გამოცადოს. ლუციფერი, რა თქმა უნდა, ღმერთს თვალს უსწორებს. შენ ლუციფერს თვალს ვერ გაუსწორებ. იმიტომ რომ შენ რომ ლუციფერს თვალი გაუსწორო, მაშინ მას უნდა შეეკრა. გესმით? და თუ შენ ლუციფერს შეეკვრები, მაშინ ანუ მართლა წაართმევს სულს. ამ სულს, ვინც თვალს გაუსწორებს მას. ამიტომ არასდროს არ დართავს ღმერთი იმის ნებას ადამიანს და ვერასდროს ვერ მოხდება ეს, რომ ლუციფერს თვალი გაუსწოროს, რა. აქედან გამომდინარე, შენ შეგიძლია ინტუიციურად ბრმად მიხვდე, სად როგორ მუშაობს ლუციფერი. როგორ სად რა გამოცდებს ატარებს. ამაში გვეხმარება, რა თქმა უნდა, წერილები და თუ კარგად იცნობ იმ წერილებს, ხუთიანზე აბარებ გამოცდებს. მაგრამ ეს ძველი სისტემით ხუთიანზე, თორე დღეს ალბათ ათიანზე იტყოდნენ, ხო? მაგრამ ეხა ნახეთ, როდესაც შენ უკვე დაწვა ლუციფერი როგორ მოძრაობს და როგორ მოქმედებს და როგორ აბარებს გაბარებინებს გამოცდებს, შენ თუ ბოროტი სულის არ ხარ და ანუ შენ არ გადაგიწყვეტია, რომ მე მინდა ბოროტს ვემსახურო და მე თავს ვაცხადებ იმათ, რომ აი ხლა მე მსახურებას ჩაუდგები ლუციფერს, შენ ყოველთვის გიცავს ღმერთი, იცოდეთ რა. ყოველთვის გიცავს ღმერთი ლუციფერის ამა თუ იმ გამოცდებისგან, თუ ღმერთთან შეერთებული ხარ, ინტუიციურად ბრმად ამ ლუციფერს პირდაპირ უჯოკრავ ყველაფერში რა. ანუ ჯოკერი ხო იცი, ჯოკრის თამაში. ჯოკერი გაქვს შენ, ჯოკერს გაძლევს, ორ ჯოკერს გაძლევს შენ ღმერთი. რომ ყველაზე მნიშვნელოვან გამოცდებში, აი ამ ჯოკრით გაიმარ, გახვიდე გამოცდაზე, იმაზე, ჩააბარო გამოცდები. ხო და ჯოკერი რას ნიშნავს, მოდი ეს განვიხილოთ რა. JOKERI, ხო? ჯოკერი, ჯოკერია, მაგას სახელი არ ეცლება. შეიძლება ჯოკერ, აი ესე დავარქოთ, ქ ვთქვა, ჯოკერი. ჯანიონის. ესე იგი, მზის ძალას გაძლევს შენ ღმერთი, ანუ შენ გაძლევს სინათლეს ღმერთი, რომ აი ამ სიბნელეს პირდაპირ მოუჯოკრო. განადგურო, ეგრევე გათიშო სიგნალი, გესმის? ვინც არ იცით, რატომ მზე საიდან მოვიტანე ახლა, ონი არის მზის აღნიშნული სიტყვა. გესმით? ანუ თუ ჯანი ონი, ჯანი ონი საიდან მოვიტანე თუ არ იცით, გეტყვით. JOKERI ნიშნავს, რომ ჯს ქვია ჯან ასომთავრულში, ოს ქვია ონ, კს ქვია კან, ეს ქვია ენ, რს ქვია რაე, ის ქვია ინი. აქედან გამომდინარე, თუ შენ იმ кейსებს ფლობ, ანუ იმ კოდურ სიტყვებს ფლობ, რაც ინფორმაციას შეიცავს, მაგალითად ონი შეიცავს მზეს, ანუ სინათლეს, და სინათლე რას აკეთებს ლუციფერთან დაკავშირებით, ეგეს გეცოდინება მერე და ასე შემდეგ რა, ყველაფერი ერთმანეთზე იგება დომინოსავით. ეხლა მე ლექციებს ვერ ჩაგიტარებთ ნამდვილად კიდე რა, ყველა თავისთვის განათლდეს. ხო და შენ როდესაც გაძლევს აი ამ ჯოკერს, შენ პირდაპირ ამ ჯოკერით ლუციფერს ეუბნები, რომ შენ ვერ მომიგებ, არ არის საჭირო ეხლა მე შენ თვალებში შემოქხედო და იქ რაღაცა თვალით ჩაგიპაჭონო და იქ რაღაცეები ფლირტაობა წავიდეს. პირდაპირ გეუბნები რა, არ მინდა შენთან მუშაობა და სთხლიშე ეგრევე ონი, ანუ სინათლე. ამ სინათლეს როცა, ანუ ის ვერ გეხება შენ, ნახე, ვერ გეხება შენ. იმიტომ რომ მას არ აქვს უფლება ადამიანი, რომელიც ღმერთის გზას ირჩევს,
ძალით რაღაცა წაგლიჯოს რა, თავი მოაჭრას და ეს ჩემ შეითრიოს. ის მხოლოდ გეგმავს, ხრიკებს, რითიც შეიძლება გაცდუნოს. გესმის? აი, მაგალითად ქრისტეს ჩაუტარა ესეთი ცდუნებები, გამოცდები. მოდი რა, ახლა ძალიან გშიაო რა შენ და ისურვე რომ ეს ხო გადაიქცეს პურად. ღმერთი არ გამოსცადა ქრისტემ, ვერ ჩაჭრა. მერე ეხლა ძალაუფლების მოყარეობაში გამოსცადა და ეხლა თქვენ თავთან დააკავშირეთ რა, სადიც დებით აი ამ საკითხში. ამ საკითხში სადიც დებით, პეპელა იყო. თქვენ ცხოვრებისეულ მონაკვეთში სად გამოცდილ ხართ ესეთ რაღაცეებში? უნდა დააკავშიროთ, პირდაპირ კავშირშია ქრისტე ჩვენთან რა და იმისი გამოცდები ჩვენ ცხოვრებისეულ გამოცდებთან. ძალაუფლების მოყარეობა ძირითადად არის მაცდუნებელი, რომელიც ადამიანებს ეგრევე აცდუნებს ხოლმე. ეგრევე აცდუნებს, აი ძალიან იშვიათად რომ ადამიანი არ ცდუნდეს ძალაუფლების მოყარეობის გამო. და შემდეგ რწმენაში ცდის, რომ აბა გადახდი და ანგელოზები დაგიჭერენ, ხო არის ეს თქმი წერია იქ წერილებში და ღმერთია ეს ქრისტე უბნება, რომ არ გამოცადო ღმერთი შენი. ხომ? აი ნებისმიერი იჭრება ამ საკითხში, ვინც მაგი გახდა. აბა, მიდი ეს გააკეთე. აბა თუ გამოვა. გესმის? აბა თუ გამოვა. აა, გამოვიდა. დაუ, მოდი კიდე გავაკეთო. ჩაჭრილი ხარ, უკვე ჩაჭრილი ხარ. შენ თუ აიჩიე ის გზა, რომელიც გეუბნება, რომ აბა მოდი ეს დაწერე. იცი რას გააკეთე? იმდენი ფული მოგივა. ვალებს თუ გაისტუმრებ. ხო და ესეც აიღებს კალამს, ბურთს დაწერს რაღაცა, ო, მოუვიდა ფული, გაისტუმრე, შე, ჩაიჭრა. ამიტომ აუცილებელი იყო ენოქის წიგნის თარგმნა. სადაც წერია, რომ ღმერთი რისხდება იმაზე, როდესაც შენ იწყებ შენი ნებით სიარულს. გესმით? ან ძალიან ბევრი რაღაცაა ნიუანსი, გასათვალისწინებელი აქვს ადამიანს, გასათვალისწინებელი. ეს რა არის? ათ ჭაღარად მარის და ჩანს თითქოს რაღაცა მაგდია თავს. ხო და ამ სინათლეს ახლა რაც შემოდის, ხო, ზეციური ძალების ჩარევით, რა თქმა უნდა, რომელიც შემოდის და უკვე ნებისმიერ ბურუსიდან გამოყავს, უკვე იმ სიბნელიდან გამოყავთ, იმიტომ რომ სინათლე შემოდის და რაც არ უნდა გეძინოს, ხო? როდესღაც ხო გაგეღვიძება ახლა, როცა მზე ამოდის, მკვდარი ხო არ ხარ, რომ არ გაგეღვიძოს. მზე ამოდის უკვე. დაიწყო მზე მამოსლა და რაც არ უნდა ძილბურანში იყო, მაინც მოგიწევს გამოფხიზლება. აქედან გამომდინარე, ყველაფერს თავისი დრო აქვს. და მე ახლა რო გადავიღო ის ფილმი, მაინც ვერ მოახერხებ, ანუ არც ფინანსები მაქვს, არც დრო მაქვს და არც მაგის თავი მაქვს ახლა რო გადავიღო. და თან კიდევ ყალიბდება რა, ისე მაგრად ყალიბდება ეს სცენარი, რომ თქვენ ვერ წარმოიდგენთ. ხო, ზოგიერთი წარმოიდგენთ კი. თუმცა ახლა რომ დავაკვირდეთ, ხო, ჰოლივუდი პირდაპირ გვთავაზობს იმ ნიუანსებს, ჰოლივუდის ფილმები იღებენ ზუსტად იმ ნიუანსებს, რაზეც არის საუბარი ახლა რა, აი ამ მეხუთე განზომილების და მეშვიდე განზომილების საკითხებში. მაგრამ ეს როგორც science fiction, ესე არ ქმევენ ამას science fiction. რომელსაც რეალურად ვერ აღვიქვათ, არადა რეალურია ყველაფერი. ხო, ახლა რაც შეეხება ლუციფერი, რატომ, ხო, ლუციფერს აქვს უფლება, ნებადართული აქვს ღმერთისგან, რომ მან გამოსცადოს ეს თამაშები ითამაშოს დედამიწაზე. აქედან გამომდინარე, შენ დაგჩენია ერთი რა, ანუ ნახე, გუშინ ერთი საინტერესო რაღაც მითხრა ერთ-ერთმა მსმენელმა რა. არსებობს ესეთი მომენტი, თუ შენ ღმერთთან იმდენად ახლოს ხარ და უკვე ძალიან მაგრად გასყიდვოსნდი,
ისე რომ ლუციფერ შეგიძლია პირდაპირ კარტები გადაუშალო და უთხრა რომ შენ მე ვერ მომერევი. რატომ? აი ამიტომ და ამიტომ. იმიტომ რომ მე მოგიგე შენ. გესმის? ლუციფერმა უნდა გაღიაროს რომ მოიგე. და ლუციფერი თუ გაღიარეთ შენ რომ მოიგე, მაშინ ის პირდაპირ შენი მონა ხდება. გესმის? ანუ შენი ინსტრუმენტი ხდება და მას შეგიძლია შემოაჯდე ზურგზე და მიაყვანინო ღმერთთან თავი. მაგრამ შენ რომ ლუციფერს აღიარებინო თავი, ამისათვის შენ უნდა იყო განმხრთობილი. ვერ უნდა მოგიგოს ლუციფერი, ვერ უნდა ჩაგჭრას. ქრისტე იყო უძლიერესი მაგალითი, რომელმაც პირდაპირ ზურგზე შეაჯდა და ღმერთამდე მიაყვანინა თავი რა. ეფი გაყიდე როგორც იდეა და სხვამ გადაიღოს. არა, ამას შანსი არ არის. ვერავინ ვერ გადაიღებს ამას. ამას ვერავინ ვერ გადაიღებს რა. ის რაც მე უნდა გადავიღო, მაგას ვერავინ ვერ ჩაწდება. არც მოუნდებათ ამის გადაღება, იმიტომ რომ ვერ გაიგებენ რა, რა წერია ვერ გაიგებენ და იტყვიან ეს რა დებილობაა. გესმი? საინტერესო, ახლა მოგიყვებით რატო რა? უძლიერეს ადამიანთან მივედი, რომელსაც ყველანაირი საშუალება აქვს იმის რომ ჩაწვდეს სიღრმეებს რა და ვუყვები ესეთ რამეს. თან არ დაგავიწყდეთ ფსიქოლოგია. ვუყვები ესეთ რამეს რა. Twin Flame-ების შესახებ ალბათ უკვე გაგიგიათ რა და თამარის ცხოვრება იყო აგებული 100% Twin Flame-ის ცხოვრებაზე და ეს დაიწყო მის ადრეულ ასაკში, მაგალითად 11 წლის ასაკში. როდესაც ვუყვებოდი მე ამ ვითარებას, რომ სად დაიწყო მათი შეხვედრა, რომ ის უფრო უფროსი იყო და ეს უმცროსი იყო, მაგრამ მაინც გაჩნდა იქ ქიმია და ასე შემდეგ და რაღაცეები. არ დაგავიწყდეთ ფსიქოლოგს უყვები ამას და არა ნებისმიერ ადამიანს რა. იცით რა მითხრა? ამას თუ გადაიღებო, მიაწერენ პედოფილობასო. და საერთოდ ვერაფერს ვერ გაიგებენო რა. ამას მეუბნება ფსიქოლოგი. რომელმაც უნდა გაიგოს წესით, რომ ეს მარტო ერთი ადამიანის პრობლემა კი არ არის დღესდღეობით. სრულიად კაცობრიობის პრობლემაა რა. და მე რომ ვუთხარი რომ მეთქი თქვენ გონიათ მეთქი რომ ეს პრობლემა მარტო აქ არის მეთქი განხილული ამ სცენარში, ეს კაცობრიობის პრობლემა არის მეთქი რა. და მეუბნება ადამიანს, შენ მეუბნები მე მაგასო, მე ვარო აქო ფსიქოლოგიო და მე ვიციო რაც ხდება ადამიანების თავებში. ოგესმის? ანუ მეთახმებით მეთქი ხომ? მაგას რა თუნდაო ბევრი საუბარია. მაშინ მეთქი რა პრობლემაა რომ ეს ისედაც იცის კაცობრიობამ და ამის გარკვევაა საჭირო, ხო? რა, როგორ, სად იწყება, რანაირად და რატო? რომ ამ პრობლემას მოუაროთ. არ აქვს პასუხი, არ აქვს. არა, არ უნდათ ადამიანების არ სურთ. არ სურს რაღაცა ძალას რომ ადამიანები გამოფხიზლდნენ. აქედან გამომდინარე, ის რაც მე მაქვს, ის რომ გადაიღოს ვიღაც სხვა, მართლა შეიძლება ბანალური გამოვიდეს, საერთოდ ვერ აღწეროს ის რაც ასახწერია და მართლაც პედოფილობას მიაწერონ ყველაფერი და მართლაც რაღაცა, რომელიც არის უზენაესი სიყვარულზე არის საუბარი რა. აქ არის საუბარი ღვთიურ სიყვარულზე, რომელიც შეიძლება მართლა დემონიზირება გაუკეთონ და პირდაპირ პედოფილიას მიაწერონ. გესმით? ამიტომ არ გამოვა დროა საჭირო რომ კაცობრიობა ამოვიდეს ზემ ჯერ 12 საათზე უნდა ავიდეს რა შუა დღეზე, რომ ხალხი გამოფხიზლებული იყოს. ეხლა ჯერ ალიონია და ალიონზე რაღაცა ვერც გაიგებს ხალხი რა ხდება. ნუ თვალებს იფშნიტავს ჯერ გამოფხიზლების მომენტშია. ხო და მეგობრებო, ასე რომ არის თქმულება,
როდესაც თამარ მეფეზე ახლა საუბარი, თამარი იძინებდა, მასთან მიდიოდა დემონი და თმებს უვარცხნიდა. ამ დემონს თამარი ისე უყვარდა, რომ საბოლოოდ ბოლო მოუღო რა და ბოლო რომ მოუღო, თვითონვე დაიტირა თამარი, იმიტომ რომ მიხვდა, რომ თამარის გარეშე მართლა რთული ყოფნა ცხოვრება. ა ძალიან საინტერესო რაღაცეებია თამარზე რა, აი უმაგრესი რაღაცეებია თქმულებები რა და ეს რომ ვიმემ გაიგოს, უნდა ქონდეს ფარდის უკან გახედი, ფარდის იქით გახედული, გაჭყეტილი. თორე იცი რა ეგონება, ეს რა кошмарებია, ეს რეებ წერენ თამარზე, გესმით? სამწუხაროდ საქართველოში ხალხი არ არის მიჩვეული, რასაც ვფიქრობ იმაზე, რომ ლაპარაკობ, თუნდაც ფსიქოლოგი. ფაქტის სახეზია, ფაქტის სახეზია. სამწუხაროდ ესია. ხო და მეგობრებო, ერთი რუსი მხატვარია, რომელსაც ჰყავს თამარი დახატული, თამარი და დემონი, ესე ქვია რა, თამარი და დემონი. და რამდენიმე ნახატი აქვს, სხვათა შორის ძალიან მაგარი, ძალიან მაგრად არის აღწერილი იმ ნახატებში რა ხდება. თამარი რო დემონს ეცეკვება კი არა და ეხუტება თუ რაღაც ესეთი ის არის და ეს ახლა ადამიანებმა, აი ჩვეულებრივმა ადამიანებმა უკვე, აი შეიძლება მღვდელმა მითხრას, რომ ო შენ თამარს და დემონს ერთმანეთთან აცეკვებ, არ ახუტებ ერთმანეთს. ყველაზე მაგრად მსურს, რომ გამოფხიზლდნენ მღვდლები რა. აქ არის უზენაის, აი ახლა რაც მოყევი რა, თამარს რომ დემონი ყავდა თავის მონად დაყენებული, ეს უკვე იმის მიმანიშნებელი იყო, რომ თამარი იყო განმხრთობილი რა და დემონმაც კი ვერ მოუგო თამარს, გესმით? თამარი, აი როგორ გითხრათ რა, აი ჯერ არ გრძნობ რომ არ გესმით ჯერ და ამიტომ რაღაცა სხვა რაღაცა კუდები რო არ მოაბან, გავჩერდები ახლა აქ რა. აქ გავჩერდები, როცა დრო იქნება, მე გავაგზავნებ ამაზე საუბარს. ხო და ამ რუსმა მხატვარმა რატო დახატა ეს? საიდან მოაფიქრდა ამ რუს მხატვარს, რომ ესეთი რაღაც დაეხატა რა? არ მოაფიქრდა, მე გეტყვით პირდაპირ. თამარზე ყველაფერი ნაწერი რაც არის, ინახება საიდუმლოდ. ჩვენ არ გვანახებენ მაგას, მაგრამ ამას ფლობენ ის მასონები, რომლებიც პირდაპირ აი ხო გეუბნებით, რომ თამარის გამოჩენას რო იგებენ შიშის ზარის ცემთ რა. ხო და რატომ გინდათ გითხრათ, რატომ ცემთ შიშის ზარი? ჯერ პირველ რიგში იციან, რომ თამარს ვერაფერს ვერ უზავენ, თიც ვერ დაადებენ. მეორე რიგში ის იციან, რომ თამარი მაგათ ბოლოს მოუღებთ, ბოლო ჟამია მაგათთვის უკვე, თუ თამარი გამოჩდა რა. და მესამე ის, რომ თამარი რომ გამოჩდება ხო და რომ ჩანს, ამის წაშლა და რაღაცები დაიწყეს რა და აი როგორ დაბორი დარეტიანებული ბუზები ვით დარბიან უკვე ისეთ მდგომარეობაში არიან, მაგრამ ყველაფერს თავისი დრო აქვს. ხო და საქმე რაშია, იცით მეგობრებო? საქმე იმაშია, რომ კითხვა არ გაგჩენიათ? ფრესკებს ხატავდნენ, ულამაზესი მოხატულებები და ის ქონდათ. დავიჯე რომ ხატვარი არ ყავდათ იმ დროს, რომ აი ეს მეფეები ფურცელზე დაეხა, თუ ფურცელი და პასტა არ ქონდათ, ისა ფურცელი და ფანქარი არ ქონდათ. დამარწმუნეთ, ყველა მეფის პორტრეტი, ჩანახატი ფურცელზე არის გასაიდუმლოებული, შენახული აქვს, ჩარაზული აქვს. ხო და ზუსტად იციან ვინ ვინ არის მაგათ, ზუსტად იციან, აი ერთ-ერთი იციან რა. შანსი არ არის. ხო და
ძალიან საყვალები არიან მაინც. რა ქნა. არ უნდათ აღიარება. თავის ძალაუფლების დაკარგვა არ უნდათ გესმით და უკვე ხელიდან გამოცლილი აქვთ იციან და აი ვერაფერს ვეღარ ახერხებენ უკვე რა და საბოლოო ჯამში ვერც თავს ვეღარ იკლავენ, იმიტომ რომ თავისთავი ძალიან უყვართ. ისე არ ქონიათ თქვენ რამე კითხვა, რომ თამარს დაუსვათ კითხვა? აი პირდაპირ კითხვა დაუსვით და ნახოთ რა მოვა, რა ჩამოიტვირთება. ოღონდ ის არ გკითხოთ ახლა სად არის თამარის საფლავიო. რა ვიცი, თუ გინდა ეგეც გკითხეთ. რა ვიცი, ნახოთ, აბა რა ჩამოიძვირთება, ნახოთ. კითხვა დასვით ხალხო, გელოდებით. თამარს დაუსვით კითხვა. ნანა ნანა წერს საფლავი რატომ არის გასაიდუმლოებული სინამდვილეში. ნინო ლომიძე წერს არის ღირსი გადაჩენის დღევანდელი საქართველო. ნინო ლომიძე მე გეტყვი რომ კი არის. მეორე კითხვა საფლავი რატომ არის გასაიდუმლოებული სინამდვილეში. ეხა ნახეთ, ამაზე მე ლაივიც მაქვს ჩაწერილი, მაგრამ ეხა კიდევ ნახოთ, აბა გადავამოწმოთ ინფორმაცია. როდესაც თამარი გადიოდა ამ სხეულიდან, კაბიდან, თავისი კაბიდან, მან თავისი სიცოცხლეშივე მუმიფიცირებული გახადა. ანუ აბსოლუტურად არაფერი არ უჭამია გარდა წყლის სმისა, ხომ? იშიმშილა პირდაპირ რა. რატომ გააკეთა თამარმა ეს? რატომ დაიბარა თავისი ორი განდობილი და რატომ გაასაიდუმლოეს მისი ადგილსამყოფელი? აკლდა მარა, ესე ვთქვათ, იმიტომ რომ ის მიწაში არ დაუფლია და ამოუშენეს ქვით კირი. ვიცი ეფი. დრო რომ უკან დაბრუნდეს, რას გააკეთებდა ან რას არ გააკეთებდა? ეს კითხვა უაზრობაო, ესე ზუსტად პირდაპირ ამას კითხვი. იმიტომ რომ არც დრო დაბრუნდება უკან და მაგაზე საუბარი დროს წაგვართვებს. საფლავი რატომ არა, ხო? ანუ როდესაც მან თავის ორგანდობელს უთხრა და რატომ გაასვენეს 9 კუბო მის გარდაცვალების შემდეგ და რატომ 9 სხვა გზით წაიღეს, ეს მართლა მოხდა იმისათვის, რომ აი სწორედ ეს გზა აბნეოდათ ხალხს და არ სოდნოდათ სად არის თამარის ნამდვილი საფლავი. ეს ინფორმაცია ხა მე რასაც გაწვდით თქვენ იმ პერიოდისთვის იყო ყველასთვის გასაიდუმლოებული. ესე არ იყო, რომ თამარი იდგა და ყველას ეუბნებოდა და უყვებოდა როგორც დღეს. მოკლედ ერთი სიტყვით, გასაიდუმლოებელი ინფორმაცია იმიტომ იყო, რომ თამარის საფლავი უნდა ყოფილიყო მეორედ მოსვლამდე დაკეტილი. ეს იმისთვის, რომ როდესაც მუმია, ანუ ნახე, მუმიფიცირებული ფარაონები მუმიფიცირებას აკეთებდნენ იმისათვის, რომ როდესაც მოვიდოდა უკვე აღდგომის, ანუ ხორცშესხმის დრო, ხორცშესხმულ სულს უკვე უნდა ეცნო თავისი წინა კაბა ერთ-ერთში, ანუ ესე იგი რაც იყო წინა, ის უნდა ამოეცნო თავის თავში. ესე იგი ნახეთ, ავიღოთ მაგალითი რა. მაგალითი ავიღოთ. მოიცადე, მე მინდა ძალიან მარტივი მაგალითი მოგცეთ რა. არის პორტოხალი. პორტოხალს პორტოხალი
გავდავა მუმიფიცირო ეხლა და შევინახოთ ყველაფრიანა. აი ამ ფორთოხალს ნახეთ, აქ რაღაცა ისენი აქვს, ნახეთ, აი რაღაცა შრამებივით აქვს, აქაც ხალებივით რაღაცეები აქვს. შიგ თავში კიდე თავისებურად ყველანაირად როგორც არის ისია. ამას რომ დავა მუმიფიცირებთ, აი ამ მუმიფიცირებულ დავარქოთ კაბა, კაბას დროსა და სივრცეს გავწდით უკვე, განვითარება მოხდა და მოვიდა სხვა პორტოხალი. სხვა პორტოხალი მოვიდა და ეხლა უნდა აღდგომა ამ პორტოხალსა, აღდგომის განცდა, განცდა. მაგრამ არ იცის როგორ, რანაირად, კაცო. ეხლა უყურე უზენაესი ძალები ამას ეუბნებიან, რომ აი, ნახე, აწვდიან თანდათან ინფორმაციებს. გახადა შენი თავი ისეთი, როგორიც იყავი მაშინ. და ეს პორტოხალი იწყებს თავის გარდაქმნას. გარდაქმნიან, დაამუშავებენ ამ პორტოხალს ისე როგორც იყო მაშინ წინაში და ზუსტად აი აქ ეს შრამი ქონდა, აი აქ ეს ის ქონდა, აქ ეს ის ქონდა, აი აქ ნაწლავში რაღაცა პრობლემა ქონდა, იქ კუჩი ეს პრობლემა, რომ ყველაფერი ერთ-ერთში უნდა ემთხვეოდეს, რომ ამ პორტოხალმა აღადგინოს თავისი თავი. ამ პორტოხალს თუ აქვს, აი აქ მაგალითად, აი აქ გამობურცული, იმას არ აქვს გამობურცული, ხო? ეს არაუშავს, მაგრამ თუ იმ პორტოხალს გამობურცული აქვს და ამას არა, ვერ აღდგება. გესმით? ანუ ნახე, ამ პორტოხალს აქვს უფლება შეიძინოს გამოცდილებები დამატებითი. მაგრამ არა აქვს უფლება იყოს იმაზე უფრო ნაკლული, ვიდრე მანამდე იყო. ხომ გესმით? მიხვდით? თუ იმას, იმ პორტოხალს, რომელიც იქ არის მიწაში, ვთქვათ, მიწაში არის თუ აკლდამაში, ხო? აკლდამაში. აი აქ კუდში აქვს ფოთოლი, ამას არა აქვს ფოთოლი, ეს პორტოხალი ვერ აღდგება. დაიწუნებენ, ნაკლულია, გადააგდებენ. ვсё. ამიტომ თამარმა იცოდა ეს კანონზომიერებები და თამარმა იცოდა ისიც, რომ მოვიდოდა აღდგომა და რაც ფარაონებმა იცოდნენ, იცოდნენ მხოლოდ საქართველოდან წაღებული ინფორმაციით. რაც ფარაონებმა იცოდნენ, იცოდნენ პირველ რიგში ქართველებმა და შემდეგ ქართველმა მეფეებმა, იმიტომ რომ მეფეები იყვნენ ამ ინფორმაციის მატარებლები და შემდეგ იცოდნენ ფარაონებმა. აქედან გამომდინარე თამარმა წინასწარ ყველაფერი ისე დაგეგმა, რომ აღდგომა მომხდარიყო. თამარის გარდა ეს ვერავინ ვერ მოახერხა. ვერ მოახერხა, იმიტომ რომ არ იყო ცნობიერებაში განსწავლული. არ იცოდა როგორ, რანაირად. აქედან გამომდინარე თამარს თავისი განდობილები ჰყავდა, რომელთაც ზუსტად იცოდნენ, რომ აი ის განდობილები თამარისთვის სიკვდილზე წამსვლელი იყვნენ. მაგალითად, ნახე, ორ განდობილს დაიბარებს და იმ განდობილებს აქვთ მხოლოდ ის ადგილი განდობილი, სადაც უნდა დასვენდეს თამარი. და ანუ ისე გავიდა, რომ არაფერს ნანობს, გეუბნები განწმინდა მეთქი თავისი თავი და ყველაფერი ისე დააწყო, როგორც საჭირო იყო. 40 დღე კი არა, სიკვდილამდე იმარხულა ის შიმშირა. გესმით? ისე განწმინდა თავისი თავი. ასე რომ თქვენ რომ თამარს ნახავთ, ჩვენ რომ თამარს ნახავთ, იმას არ ეკლდება არც ერთი წკერი. იმიტომ რომ მან იცოდა ეს როგორ გაეკეთებინა თავისი თავი, როგორ გაემუმიფიცირებინა. ზოგი ხო ამბობს, რომ ძალიან დასუსტდაო და ჩავარდაო და ვეღარ დადიოდაო. ნუ ახლა როცა 50 დღე არ ჭამ, ჩავარდები და ვეღარ გაივლი, რა თქმა უნდა, ხო? მაგრამ ეს მისი მისია იყო და აკეთებდა იმას, რაც მას ევალებოდა. გესმით? ხო და მეგობრებო,
ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო რა. როდესაც ეს ორი განდობილი გამოდის და ხმლებს გაცვლიან და ერთმანეთს კლავენ, ესეც მნიშვნელოვანი იყო, რომ არ უნდა გასულიყო ეს ინფორმაცია, თორე თუ კი თამარის გვამს რამე დაემართებოდა, ან როგორც ახლა დაატარებენ ამ წმინდანებს, ხან თავს მოაჭრიან და ხან ფეხს და ხან თიც და ხანი გადაუგზავნიან ერთმანეთს და ხან აქეთ და იქით დაატარებენ და ხან გულის ჯიბეში უდევს და რაღაცა საშინელებები რო ხდება, აი ესე გაუკეთებდნენ თამარის გვამსაც რა. ამიტომ თამარმა იცოდა ეს ყველაფერი წინასწარ და გააკეთა ისე, რომ ეს არ მომხდარიყო. აქ იყვნენ ჩარეული ზეციური ძალებიც. საქართველოში გამთლიანდება და აღსდგება საქართველო ამ ძიმე ჟამს. როგორ გავივლით, რა გველოდება? დიკო, შენ რას ფიქრობ? ამაზე პასუხს არ გაგცემს თამარი. ამაზე შენ უნდა გასცეს შენ თავს პასუხი და ნებისმიერ ქართველმა თვითონ უნდა გასცეს პასუხი თავის თავს რა. იმიტომ რომ ეს თუ შინაგანად არ წამოვიდა და ამ კითხვებზე თქვენ პასუხი შინაგანად არ გაეცით, ღმერთი რო ჩამოვიდეს და იმ გითხრას რომ გამთლიანდებაო, ვერ დაიჯერებთ. გესმის? ამიტომ ყველამ თავის თავს გასცეს, აი აქ შინაგანიდან გამოიძახოს ამის პასუხი. ეს აუცილებელი დავალებაა და სავარჯიშოა. ხო და მეგობრებო, ბევრი რომ არ ვიმსჯელოთ, ხო? ამიტომაც გასაიდუმლოა თამარმა თავისი საფლავი. ამიტომაც გავიდა 9 კუბო და ამიტომაც გელათშიც დამარხეს, იქაც დამარხეს, კახეთშიც დამარხეს, 9 სხვადასხვა ადგილზე წაიყვანეს. და იმიტომ გონიათ თამარის საფლავი, რომ იქაც არის, იქაც არის, იქაც არის, იქაც არის, იმიტომ დამარხეს იქ. ეგრე მივიდნენ იმით სასახლეებით და დამარხეს და ეცოდინებათ იქაურებს, ხო? სვანეთში, სვანებს გონიათ სვანეთშია, კახელებს გონიათ კახეთშია, გელათშია, იქ არის, იქ არის, 9 ადგილზე გაიტანეს კუბოები. და სინამდვილეში ჩუმად გააპარეს ღამით ფეხაკრებით ორმა განდობილმა. და სადაც არის თამარი, იმას იპოვის მხოლოდ თამარი. გესმით? თავის თავს თვითონ გახსნის თამარი. სხვა ვერავინ ვერ იპოვის იმას. აბსოლუტურად ნებისმიერ რომც მივიდნენ და ზედ დაადგნენ თავზე კუბოს, ხო? აი გეუბნებით რა, ამაში არიან ზეციური ძალები ჩარეული. დაბრმავდებიან, ვერ იპოვიან. წინედებათ და ვერ დაინახავენ. გესმით რა შეასაქმე? ამას აქვს ყველაფერს თავისი დრო. დაველოდოთ ამ დროს. ვილოცოთ იმისათვის, რომ გამოვფხიზლდეთ. დიკომ რა კითხვაც დამისვა? აი მაგაში რომ გამოვფხიზლდეთ, ვილოცოთ. და ლოცვა იმას კი არ ნიშნავს, რომ წიგნი დავიჭიროთ ხელში და ზეპირად კი არა და წავიკითხოთ ლოცვები. ლოცვა იმას ნიშნავს, რომ შინაგანიდან გამოვიძახოთ რა გჭირს, რა დაგვემართა ქართველებს, რომ ვერ ვაღდგენთ ჩვენ თავს, ვერ ვაღწევთ ჩვენ აი ამ ყველაფერს თავს რა. ვერ ქართული სახელმწიფოს აღორძინებას სახელმწიფო მოვესწრებით, სახელმწიფოს აღორძინებას. ა, კითხავს უშოთ თამარს, ხო? კი. ამბობს თამარი. მოდი ერთ საიდუმლოს გეტყვით რა მეგობრებო, რა. ნებისმიერ კითხვას, რომელსაც სვავთ, აუცილებლად აქვს ყოველთვის ეცემა პასუხი კი. იმიტომ რომ სამყაროში არა არსებობს. არა არ არსებობს, ახლა გამომიცხავი ერთით. სამყარო არასდროს გეუბნება არას. თუ კითხვას დასვა შენ ისე რომ
მაგალითად კითხვა დავში ჩემ შვილს ცუდი ხმერთან დაგვიფაროს ჩემს ძაღლს ცუდი რამე მოუვა აუცილებლად გაგეცემა კითხვაზე კი იმიტომ რომ არა არას არასდროს გეუბნება სამყარო რა ნაკლებად და ამიტომ კითხვა უნდა დასვათ ხოლმე ისე რომ პასუხი გაეცეს პასუხი აი მაგალითად რა უნდა გავაკეთო იმისათვის რომ საქართველოს სახელმწიფო აღორძინდეს მაგალითად ხო აი ეს კითხვა არის უკვე და კი და არა არის დროის ხარჯვა იმიტომ რომ სულ ყოველთვის პასუხი ეცემა კი ყველა კითხვას თუ კი შენ სვავ კითხვას რომელსაც ეცემა პასუხი კი ან არა ყოველთვის იცოდეთ რომ სამყაროსეული პასუხი არის კი აბა სხვა კითხვები არა გაქვს No question. აღარ გაქვთ კითხვები? მე მგონი საკმარისად გავეცი პასუხი. რატომ არის საფლავი, რატომ არის გასაიდუმლოებული სინამდვილე? ყველაფერს ყველაფერს იზამენ ზეციური ძალები, რომ თამარში ჩამოტვირთონ 100%-ით თამარის ჰიპოსტაზი რა, იმიტომ რომ ის უნდა აღდგეს, იმიტომ რომ უნდა აღდგეს. იმიტომ რომ აუცილებლად უნდა გარდაქმნან თამარი იმათ, რაც იყო, იმიტომ რომ აღდგომა უნდა მოხდეს. გესმით? ეხლა არის ბოლო ჟამი. ქართული სახელმწიფო კითხვები მე მგონი აღარ შემოვიდა ხო თუ სამყაროს არა აქვს თუ სამყაროს არ აქვს ლოცვებში რომ ვამბობთ აგვარიდე დაგვიცავი და ცუდ რაღაცებს ჩამოვთვლი სწორია ვერ გავიგე კითხვა ანუ ლოცვებში რომ ვამბობთ აგვარიდე დაგვიცავი და ცუდ რაღაცებს ჩამოვთვლით სწორია? როდის ვამბობთ აგვარიდე? ანუ როცა ვამბობთ აგვარიდე დაგვიცავი, ეს ამაში კი და არა რაშუაშია ვერ ხვდები და რომელ ლოცვებში, ანუ რომელ ლოცვებს კითხულობ ნანა? ერთადერთი ლოცვა დაგვიბარა ქრისტემ, ეს არის მამაოჩვენოს ლოცვა. მოდი აბა სად შეხვდება კი ან არა მამაოჩვენოს ლოცვაში ვნახოთ. მამაოჩვენო, რომელი ხარ სათაშინა, წმინდა იყავნ სახელი შენი. მოვედინ სუფევა შენი, იყავნ ნება შენი. ვითარცა სათაშინა, ეგრეცა ქვეყანასა ზედა. რეინკარნაცია იგივე აღდგომა? არა, რეინკარნაცია აღდგომა არ არის. აღდგომა სხვა რამეა. აღდგომა, როდესაც რეინკარნირებული თავის თავს ამოიცნობს, თავის კაბას ამოიცნობს და არ გარდაიცვლება. მანამდე დავამთავრებ მამაოჩვენოს, ხო? წმინდა იყავნ სახელი შენი, მოვედინ სუფევა შენი, იყავნ ნება შენი. ვითარცა სათაშინა, ეგრეცა ქვეყანასა ზედა. პური ჩვენი არსობისა, მომეც ჩვენ დღეს და მომიტევენ ჩვენ თანანადებნი ჩვენი, ვითარცა ჩვენ მიუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთა და ნუ შემიყვანებ ჩვენ განსაცდელსა არამედ მიხსენ ჩვენ ბოროტისაგან, რამე თუ შენი არს ძალი, სუფევა და დიდება, აც და მარადის რა მრავალ ჟამი, ამინ. აქ არ არის კი და არა, ანუ ვერსად ვერ დავინახე კი და არა. რეინკარნაცია ეკა, რეინკარნაცია იგივე აღდგომა არ არის. რეინკარნირებული შეიძლება იყო მრავალჯერ, მაგრამ ვერ აღადგინო შენი თავი.
ხვდები განსხვავებას. მაგალითად, თუ შენ რეინკარნირდი, თუ პორტოხალი მოვიდა და აზრზე ვერ მოვიდა, რომ ის ოდესღაც იყო, ერთ დროს სადღაცა არის შენახული, ხო? ეს პორტოხალი იცხოვრა, გალია თავის ცხოვრება და გარდაიცვალა. შო, რეინკარნირდა, მაგრამ ვერ აღდგა. მოვიდა პორტოხალი. და ეს პორტოხალი რაღაცა ზეციურთან კავშირში გააბარა, რაღაცა ესმის, ხმები ესმის, ესაუბრებიან, ინტუიცია იღვიძებს, რაღაც გამოფხიზლდა, მასში გააღვიძეს 100%-ით კი არა და ჰაჰა, რაღაცა 70%-ით გამოაფხიზლეს. დაანახეს, მიანიშნეს, ნიშნებით შეიცნობა ყოველი და თანდათან ფხიზლდება, ფხიზლდება და იტვირთება ამასში იმ ძველი პორტოხლის რამდენიმე პროცენტი, მაგალითად 70%, 80%, 85%, 90% და 100% ვერ იტვირთება. დრო ისე გავიდა, ვერ მოასწრო, 80% ჩამოიტვირთა, რაღაც აზრზე მოვიდა ეს პორტოხალი, მაგრამ დრო მოუსწრო და გარდაიცვალა, ისევ წავიდა რა. რეინკარნირდა, აზრზე მოვიდა, მაგრამ ვერ აღდგა. მესამე ვარიანტი. ისევ რეინკარნირდა. რაღაცა უკვე ბავშვობიდან აზრზე არის. თანდათან ტვირთავენ მასში 85, 85%, 85, 99% და 99%-ზე ამან უკვე იცის, სად არის თვითონ დამარხული. ან შენახული. მუმიებს არ მარხავდნენ. მიდის, აღებს კარს, ადგება თავის კაბას ზეთ და კვდება. აღდგა, დაადგა თავის კაბას ზეთ, მაგრამ მაინც რეინკარნირდა, თავისი კაბა მონახა, დაადგა ზეთ და ვერ რეინკარნირდა რა. ესა, ვერ აღდგა. მეოთხე ვარიანტი. მოდის, იცის ვინ არის, მუშაობს იმაზე, რომ ის, როდესაც გააღებს იმ კარს და დაადგება თავის კაბას თავზე, იმდენად გაწმენდილი უნდა იყოს, რომ იმ პროცესს გაუძლოს, რაც იქ უნდა მოხდეს. მიდის, აღებს კარს, ჯერ ამზადებს თავის თავს, ამზადებენ, ეხმარებიან ამას ზეციური ძალები, მიდის, უღებენ კარს, ადგება კაბას ზეთ, და იტყვის, ეს ვარ მე. დარჩება ცოცხალი, აღდგომა დაწყებულია. როდის აღდგება ქრისტე, თუ უკვე მოსულია. იცი რა არის? გეტყვით ახლა რა. როდესაც ქრისტე მოვა, სულ ცოტა ეს პორტოხალი უნდა იყოს აღდგარი რა. სულ ცოტა. ხო, ნუ მიხვდით ხო, ეს პორტოხალი არის ერთი ადამიანი. სულ ცოტა ერთი ადამიანი უნდა იყოს აღმდგარი და ხორცშესხმული. არა მხოლოდ ხორცშესხმული, აღმდგარი უნდა იყოს, გესმით? ქრისტე სხვა მხრივ არ მოვა ამ დედამიწაზე. არ გამოგოცხადება. არ მოვა. იმიტომ რომ მოვიდეს, აზრი არაფერს არ ექნება. ჩვენ ყველანი ძილბურანში ვიქნებით. ქრისტე არ მოვა, როცა ჩვენ გძინავს. ქრისტე მოვა, როცა ჩვენ ფხიზლები ვიქნებით, როცა ჩვენ აღმდგრები ვიქნებით, როცა ჩვენ უკვე გვეცოდინება, ვაუ, ეს რა მაგარი რამე არსებობს. ხორცშესხმაც და აღდგომაც არ არის ისე, როგორც ჩვენ გვატყუებდნენ, არამედ არის ისე, როგორც შეიძლება იყოს და არის და რაც ჭეშმარიტია. ამ შემთხვევაში შენ, როცა დაინახავ ქრისტეს, უკვე შენ გავლილი გაქ ეს პროცესი და ბიჭო, აღადგინა ადამიანმა თავისი თავი, აღდგენილი, აღდგარია, ხორცშესხმული, აღდგომაა დაწყებული, შენ ის აღარ გაგიკვირდება ქრისტე რო გამოჩდება რა. და გული არ გაგისკდება. იმიტომ რომ შენ ამან უკვე მოგამზადა იმისათვის, რომ ქრისტე იხილო. და შენ თუ პირდაპირ ქრისტეს მოსვლას ელოდები, აი ამას ვერ გაივლი რა.
ვერ გაივლი ამას და ვერც აღდგები და ვერც ხორც შეისხავ და ვერც ვერაფერი ვერ მოხდება. გესმით? ქრისტეს ცნობა უნდა. არ უნდა აქ დიდი ოცნება, რომ აუ ქრისტე მოვა გვიშველის აღვადგენ. არა შვილო, არა, ქრისტემ გითხრა, რომ მე როცა მოვალ, შენ სულ ცოტა ჩემნაირი უნდა იყოს, სულ ცოტა, ჩემზე უფრო მეტი რაღაცები უნდა ქონდეს გაკეთებული. გესმის? ანუ ესე იგი თავის აღდგენილი უნდა ქონდეს უკვე. აბა, სხვა კითხვები თუ გაქვთ? აი, როდესაც კითხვას დავსვათ ამგვარად რა, როდის აღდგება ქრისტე? როცა უკვე აქ არის. და თუს თუ გამორიცხავთ და თუზე არ დავაყენებთ ყველაფერს, აი ეს თუ არის ურწმუნოების საკითხი რა. თუ მოსულია, როდის მო, ანუ შენ არ გჯერა რა და გინდა რომ უცბად გაიჩითოს ქრისტე? არ გამოდის ეგრე რა. შენ უნდა იდგე და ამბობდე, ქრისტე აქ არის და ქრისტე არსად არ წასულა. და ეს თუები და აბა ნახოთ მართლა თუ აღდგომა იქნება და ესეთი რაღაცები არ გვინდა რა ქრისტიანებს. ეგ არის ურწმუნოების საკითხი. ურწმუნოებს შევიათ ეგეთი რაღაცები, ეგეთი ფრაზები. მაგრამ ადამიანები, რომლებიც რწმენაში არიან, ზუსტად იციან ქრისტე იქ სადღაცა კი არ არის, აქ არის, აქ შენში, აქ არის. უფ, რამდენი ვიჭექი ვეღარ გავსწოდი. აჰ. კითხვები გააქვთ? დავისვენო, რომელი საათია? უკვე 12 ხდება. აღარ გაქვთ ესე კითხვები. მაშინ დავისვენებ მეც და ეგ იქნება. კიდევ ერთი კითხვა არის, ვიცი, ვიღაცას აქვს და ვერ ბედავს რომ დამისვას. მოდი გამოუშვით, გამოუშვით. დინოლომიცე წერს. ვეფხისტყაოსანი ვის ეძღვნება? რა კარგი კითხვა დასვი. მოიცა, ეხლავე გიპასუხებ. ვეფხისტყაოსანი ეძღვნება სრულიად საქართველოს. ესეთი კითხვები მიყვარს. მედია, ჩვენ გვაქვს საუბარი, თუ თქვენ გაქვთ კითხვა თამართან, გააგზავნეთ და გპასუხობთ. ხო, ბევრი რაღაცა გამოტოვე მედია, სხვათა შორის მე შეგიძლია უყურო ამ ლაივს და საინტერესო რაღაცები ითქვა. აი, მაგალითად, კითხვაზე პასუხი. საფლავი რატომ გასაიდუმლოებული? რატომ არის გასაიდუმლოებული სინამდვილეში? კითხვა. აბა, კიდე ერთი კითხვა გამოუშვით. ნახე რო გხდი ხტუნავს.
აბა კიდე კითხვები აღარ გაქვთ ესე იგი, ხო? Тамар სიტყვა პო პორტუგალიათი გეუბნება რამე ეს? Ну, ам სიტყვაში რაც არის. Ам სიტყვაში რაც არის ჩატეული გალია და არ მეუბნება არაფერს, ანუ არ ვიცი ხარ ვერაფერს ვერ ვაკავშირებ. Вин იყო შოთა რუსთაველი პოეტი. Вин იყო შოთა რუსთაველი. Ойце, да вин იყო შოთა რუსთაველი. Ану рамхри вин იყო? Расакетებდა თუ мамаკაცი იყო თუ ქალი იყო თუ რა, ანუ рамхри უმის მომაკითხავს რა რო დავაკონკრეტოთ ზუსტად. Нино. Ну, я хвичит, რომ შოთა რუსთაველი იყო თამარის კარზე, რომელიც წერდა, წერალი, რომელიც პირდაპირ პოემას წერს, მაგრამ ამ ხრივ მეკითხები თუ კიდე სხვა ხრივ მეკითხები. რას აკეთებდა შოთა რუსთაველი? ესე ვკითხოთ. Тамар, серьёзно, მინდა დაფიქრდე მაგ სიტყვაზე. ძალიან მაინტერესებს შენი აზრი. პორტუგალიათი, გეუბნება რამე ეს? პორტუგალიათი. სწორედ წერია, ხო, პორტუგალიათი? მედია გველეს მე მგონი თვითონ ტარიელი იყო თავის თავზე დაწერა ვეფხის ტყავსანი მე ასე მგონია მედია მოდი გეტყვირა შოთა რუსთაველის ვეფხის ტყავსანი აგებული არის სრულიად სპარსულ ფილოსოფიაზე აი ვედურ მითოლოგიაში რო ჩაიხედოთ ხო ზუსტად ერთ-ერთში იმას ყובה რასაც ეს კიდე არის დაკავშირებული, აი უზენაესი ყოველზე როცა ვამბობ, ეს არის ტყუპისულების არსებობის შესახებ და ამ ტყუპისულების ფილოსოფია კიდე არის ისევ და ისევ შენი თავის აღმოჩენა და შენი თავისში მოგზაურობა. ანუ ტარიელიც, თინათინიც, ავთანდილიც და ყველა ის პერსონაჟი, ვინც შეიძლება არის ხარ შენ. გესმის? ყველა პერსონაჟი არის შენი ერთი მხარე. შენში აუცილებლად გაივლის ის მხარე ცხოვრების რომელიღაცა მონაკვეთში გამოცდას. ხვდები, ანუ ყველა პერსონაჟი არის ერთ ადამიანში მოთავსებული. და ეს ერთი პერსონაჟი კიდე, როდესაც სულების გაერთიანება ხდება, ანუ ტყუპისულების გაერთიანება ხდება, რა თქმა უნდა, გამოდის გარეთ. ესე იგი, ჩვენ რომ ჩავიხედოთ ვედურ ფილოსოფიაში, ზუსტად იგივეს წავიკითხავთ. მაგალითად, ეს აქვს ძალიან კარგად აღწერილი, თუმცა არ ვიცი ამ განზომილებით დაწერა თუ არა ლევან რამიშვილმა დაფარული ვეფხის ტყავსანი, მაგრამ მის ციკში კარგად არის აღწერილი, რაზე არის საუბარი ვეფხის ტყავსანში რა. აქედან გამომდინარე, პოეტი როცა წერს, აუცილებლად იქნებოდა ამ პროცესის მატარებელი. აუცილებლად ვიღაცის გაგონილზე არა აქვს აწერილი პოეტს. პოეტი გადის
ტყუპის სულების პროცესს. ხვდებით? აქედან გამომდინარე, შემდეგ ის ამ ყველაფერს გადმოსცემს გარეთ. ნინო, ეს სახელი არის ფსევდოსახელია. ეს კონკრეტული პიროვნება იყო და ის მხოლოდ მწერალი არ იყო. ეს არის ფსევდო სახელი და გვარი. რამე თუ იმ პერიოდში, როგორც აი მაგალითად ლუკა რაზიკაშვილმა დაირქვა შემდეგ ფსევდო სახელი და გვარი, ისე ირქმევდნენ ყველა ადამიანი სახელს და გვარს, როდესაც ისინი რამე ნაწარმოებს წერდნენ. თავის სახელს და გვარს არასდროს არ აწერდნენ წიგს. რატო? იმიტომ, რომ ძალიან ბევრი მჩხიბავები იყვნენ და სახელის და გვარის მიხედვით შეეძლოთ, რომ ადამიანი გაენადგურებინათ. თავდაცვის მიზნით ყველას ჰქონდა ფსევდო სახელი აღებული. ასე არის შოთა რუსთაველიც წარმოებული სახელი. ეს არის ფსევდო სახელი. ჰალო დავით. როგორ ხარ? ხო. ჩემი უდიდესი პატივისცემა ბატონ რამიშვილს. კი ბატონო. კონკრეტული პიროვნება იყო თუ ხო? კიდევ გაქვთ რამე კითხვები? ესე ჯობია ისე. ესე უფრო კარგად ჩანდა, ჩვენი დიდი მიჩანს და ესე უფრო ლამაზი ვარ, ხო? ესე ხო არ გელაპარაკოთ ხოლმე. კითხვები აღარ არის. ჩვენ შეგვიძლია. მოდი პორტოხალს უთხრათ. პორტოხალო, პორტოხალო. ნუ გეშინია შენ გაუძლებ. იცი რა მახსენდება ახლა? ბერი ნიკოლოზის კარტა რო ვიდექი ორჯერ, ხო? ორჯერ გამოსვლაზე რა და სასაცილო რა იყო იცი? ანუ ორ გამოსვლაზე კი არა, ჩანთები ხო შეაქვთ და მერე გამოაქვთ. ეს უკვე ერთი დღით ითვლება და მეორეზე კიდე ერთი ორი კვირის მერე კიდე შეაქვთ და გამოაქვთ რა და ამ ორივეზე ვიდექი ორივეჯერ რა და გამოდის იმით ფანარით რა. გამოდის ფანარით და ეხლა ისე მოხდა, რომ პირდაპირ მის წინ დავდექი, წინ დგავარ. არ ვიცი როგორ მოხერხდა, მაგრამ პირდაპირ მის წინ დგევარ რა და ამ ფანარით მიყურებს ეს. ფანარით ხომ მიყურებს რა და თან ოცლარიანებს არიგებს. ხო და ეს სიმბოლური, არ ვიცი მაგას რაღაც თავისი მნიშვნელობები აქვს, აღარ ჩავეძიე ხა რა მნიშვნელობები, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ოცლარიანს მაძლევს რა და არ ვიცი ხა როგორ უთხრა, მადლობა უთხრა და როგორ მდგომარეობაში ვარ, იცი რომ არ მინდა ავიღო, გესმის? რაღაც ფულის გამო რო არ მოვედი აქ ხვაზზე, ხო ხო იასნია ხა რა და თან კიდე ფიქრობ რომ რო არ გამოვართვა უკულტურობა იქნება და ამ ფიქრებში ვარ რა და თან მაძლევს ამ ოცლარიანს რაღაც ძალიან დენიკინის დროინდელი ოცლარიანი იყო და ვიღებ ამ ოცლარიანს და თან გულში ვფიქრობ რა, აი რა საჭირო იყო მეთქი ახლა ეს თქო რა და თან ვამბობ, თან ვფიქრობ რა საჭირო იყო მეთქი და თან ვამბობ მადლობა მამაო მეთქი და ამ დროს მიყურებს ეცინება კაცს. ვერ შეიკავა სიცირ და გაეცინა. გაეცინა, მაგრად გაეცინა, იცი როგორ გაეცინა, რომ აი ნახე. ესე გაეცინა რა, თან ხვდები რომ არ უნდა რომ გაიცინოს და ისა რა ქვია.
რატო გამახსენდა ეხლა? ხო, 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 გამახსენდა რატო? ხო, ნახე რატო? ის ფანარი რო უკავია, რო უჭირავს ბერს, ბერს არა, ბერნიკორ, ხო, ნუ ნარიმანს. რატომ უჭირავს თუ იცი, რატომ აი ახალი მოსულები, ახალი მოსულები როცა არიან ხოლმე გაიკეთებს ხოლმე მაგ ფანარს. აბა თუ იცით რატო? არი ცით რატო? არც კი ფიქრია და ანუ არ დაფიქრებულ ხართ იმაზე, რომ რატო აკეთებს ეგრე? ეხლა ექსპერიმენტს ჩავატარებ. ექსპერიმენტს ეხლავე. აუ, იცი რა მჭირდება? ფანარი მჭირდება და წეღანა კიდო სადღაცა ფანარი და სად არის ეხა ფანარი? მოძებნოთ. თუ საჭირო ვიპოვე, აი პირდაპირ ვიპოვე. აბა თუ ანათებს კიდევაც? აუ, არ ანათებს. მაშინ ეხა ჩემი მეუღლის მობილური დაგჭირდება. მარინოს, weißt du wo dein Handy ist? Oh, danke. ჩავატაროთ ექსპერიმენტი. აბა. ეხა უყურეთ რა. აი თვალის ფერს უყურეთ. როდესაც თვალებში განათებენ, ხო? სხვანაირი კი ხდება. ხო და დაუბრუნდით. მე თანდა მიფარეს. მოკლედ მიხვდით, ხო? ხო, მიხვდით. კითხები აღარ მოდის, ხო? კითხვები თუ აღარ მოდის, მაშინ დავემშვიდობოთ ერთმანეთს და სხვა რამეზე ვიმსჯელოთ. მე არ მეძინება, შეგვიძლია გავაგრძელოთ ლაივი. თვალის გუგა ვიწროვდება, კი, თვალის გუგა ვიწროვდება და თვალის ფერი ზუსტად ჯდება, თვალის ფერი. ანუ მე კონკრეტულად, ხო? დავაკვირდი, რომ ბერი ნიკოლოზი უყურებს ზუსტ თვალის ფერს. ზუსტი თვალის ფერის მნიშვნელობა აინტერესებს, როდესაც თავზე ფანარი უკეთია. და რაღაცა ხუშტური არ არის ეს რა. იმიტომ რომ მზის შუქზე თვალი სხვანაირია და ჩვეულებრივ შუქზე სხვანაირია. გესმით? ამიტომ ფანარი, რომელიც უკეთია, პირდაპირ მზის შუქის შემცვლელია და ამას აკვირდება რა. აი ნახეთ რა. აუ, ვეღარ იმაშვები. ხო, სხვა ხდება თვალი. აი ნახე. ეხლა ვერ ხედავ,
რაფერია, მაგრამ ეხლა ხედავ რაფერია ჩემი თვალი, ხო? ბევრამეს. მედია, ბევრამეს გვებულობ თვალის ფერით. ეხლა მაგაზე არ დამაწყებინო საუბარი და მაქვს ჩანაწერები ჩემს ლაიფებში და მწვანე თვალის ფერთან დაკავშირებით მაქვს განსაკუთრებით ჩაწერილი. ერთი სიტყვით, თამართან აღარ გაქვთ კითხვები, ხო? არადა თამაშს უნდა რომ კითხვები დაუსვათ. არა გაქვთ ხალხო კითხვები? კი, თვალისფერს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. მაინტერესებს თამარის დროს ვინ ვიყავი? მედია ამბობს. კაი, ნახოთ აბა ვინ იყავი. იცი რა, უცნაური რაღაც მომივიდა, იგივე ვინც ხარო. ესე მომივიდა სიტყვა. მამა ჩემის დედას, ჩემს დას და მამიდას ჰქონდათ მწვანე თვალები. შერაფერის თვალი გაქვს, ნონა? ესე რა ცუდი ის არის პერსპექტივა? ესე ჯობია რა თქვენთვის, ესე ჯობია. ესე ჩემ ცხვირს უყურებთ პირდაპირ და ესე უფრო კარგია, ხო? მგონი ესე რომ ეჭიროს ხოლმე უფრო კარგია. უბრალოდ შეიძლება ხელი დამეღალოს. მოთაფლის ფრო გაქვს? ხის რქა ხომ არ ხარ? მედია, ვინ იყავი ნეტა? ვინ ხარ ეხლა რომ მაშინაც იგივე იყავი? ხო, ნუნა, ალბათ ეგრე ჯობია. კურო ხარ ესე იგი. დამიწებული ხარ. ანუ მშომელი და დამიწებული.
რისი შეგეშინდა მეტი? დედასთან იქნები მაშინ, ნონა. დედასთან, მე და დედა ერთ დღეს დავიბადეთ და ესე იგი ძალიან კარმულ ურთიერთობაში ხარ დედაშენთან. აქ, აქ და აქ. და აქ. აქაც მაქ ერთი ხალი. უფ, ძალიან ბევრი ხალები მაქ. აქაც მაქ ერთი ხალი. აქაც მაქ ერთი ხალი. და ტანზე ხალები. აქაც მაქ ხალი, ნახე. აი, აქაც ხალი. მარცხენა წარბის ბოლოს აქ ალბათ, ხო? აქ სხვა რამეს ნიშნავს. აქ სხვა რამეს ნიშნავს, აქ სხვა რამეს ნიშნავს, აქ სხვა რამეს ნიშნავს, აქ სხვა რამეს ნიშნავს. ნიკაპზე აქ, მარცხენა ნიკაპზე და ლოყაზე, მარჯვენა ლოყაზე. ეგენი მნიშვნელოვანია, რომელ ადგილზე, მარცხენაზე, მარჯვენაზე, აქ, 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 თუ სად, ხდები? აჰა. ჯულიეტა ვაშაყმაძეს ორეული იყო. საინტერესოა. შეგიძლია სურათი გამომიგზავნო პირადში? აი, ეს არის გენეტიკური, მეგობრებო. ბებია ჩემსაც ზუსტად ესე ქონდა. წინ თეთრი. კარგი, თამართან კითხვები აღარ გვაქვს, მაშინ დავასრულოთ ახლა, მეგობრებო, ეს ლაიფი, იმიტომ რომ ძალიან გვიანდება, პირველის ნახევარი გახდა უკვე და უცხო პლანეტელებთან ვერ დავკავშირდით, მაგრამ სხვა დროს გადავდოთ. მე დედა აღარ მყავს, მიჭირს უმისობა. ნონა, ეტყობა, ძალიან დიდ კავშირში ხარ, როგორც უკვე თქვი, რომ ერთ დღეს თუ დაიბადეთ. ნონა, რამდენი წლის ხარ, თუ შეიძლება კითხო? თუ გინდა მიპასუხე, თუ არა და არ მეწყინება. აუ, რამდენს ჭორაობენ ჩემზე, ტუჩები გამისკდა. ესე იგი, დამეწვა ტუჩები რა.
ნონა იცი რა რთულია რა თქმა უნდა ეხლა როდესაც ზედაზეა საუბარი მაგრამ უნდა ჩახსნა შენის ბმა უნდა ჩახსნა იმიტომ რომ არ არის კარგი დამოკიდებულება და ანუ ამ მდგომარეობაში ყოფნა შენთვის დამანგრეველი იქნება და რაღაცნაირად უნდა მოუარო შენს მაგბმას და გაარკვიო რა რატო ხარ რა დაგრჩა ჯერ კიდევ გასარკვევი დედაშენთან რომ დაგანებოს თავი თორე ძალიან გაგიჭირდება რა ნახე, ღმერთს ვთხოვდი, მე დედის ამ ქვეყნიდან წასვლა არ გამაცდებინო. ნახე, რას თხოვდი შენ? გამორიცხიაბა სიტყვა არ და ნახე რა დარჩება. ხედავ, რას თხოვდი და შეგისრულა ღმერთმა. ანუ ნახე, როდესაც ჩვენ ესეთი რაღაცის თხოვნა გვინდა, უნდა ვთხოვოთ ხოლმე ესეთი რაღაც ღმერთო ჯანმრთელი მიმყოფე დედა ჩემი და დღეგრძელი. გესმის? ნონა, რამდენი ხანია რაც დედა დაიღუპა? გარდაიცვალა, ისე რომ ვთქვა. აჰა, უკვე დიდი ხანია გასული, ხო? მაგრამ შენთვის ალბათ ძალიან რთული არის დაშორება. იცი რა, მოდი ესე ვთქვათ. ესაუბრები ხო ალბათ დედაშენს? ესაუბრე დედაშენს ჩვეულებრივად თითქოს იყოს ის ცოცხალი რა. და ნახე პასუხები გაგეცემა. თუ გსურს პირადში გავისაუბროთ მაგასთან დაკავშირებით. როცა მოიცლი, გადმომირეკე და პირადში მომწერე. და დაგიკავშირდები მე შენ. თუ გსურს, თუ არ გსურს, თავი უხერხულად არ იგრძნო. კაი, მოგწერ მაშინ მე შენ. პირადში. კარგით, მეგობრებო, ეხლა მე თქვენ დაგტოვებთ. არა რა, რას დაგტოვებთ, მე სულ თქვენთან ვარ. დავემშვიდობოთ დროებით ერთმანეთს და შემოგიერთებით კიდევ სხვა დროს. ნონა, საყვარელი ხარ ძალიან. მადლობა შენ. მადლობა ყველას, მეგობრებო, მოსმენისთვის. საუბრებისთვის, კითხვების დასმისთვის. ძალიან საყვარლები ხართ და
შორეული მეგობრები ვართ, რა ესე რა ვთქვათ, სულიერი მეგობრები ვართ ჩვენ. კარგად იყავით, ახლა გაკოცეთ ძილინების, აგისურებთ საუკეთესო ძილს, სიზმრებს, ჩაიწერეთ დღეს, რასაც ნახავთ სიზმრად, ჩაიწერეთ. ალბათ ახლა ვინც ვიყურებ, დაახლოებით ყველას თამარი დაგესისმრებათ. ყველას, იცოდეთ, არა, ვინც სიზმრებს ნახულობთ ხოლმე. ძილინებისა და გაკოცეთ და აბა თქვენიცით. მიყვარხართ, ხო ეს ხო როგორ დამავიწყდა ამის თქმა კაცო. ხო, სულიერი მეგობრები ვართ და გვიყვარს ერთმანეთი. ხო, გვიყვარს ერთმანეთი. გვიყვარს ერთმანეთი. გაკოცეთ.